საქართველოს პრეზიდენტი ამერიკის შეერთებულ შტატებში ბირთვული უსაფრთხოების სამიტის ფარგლებში მაკეინის ინსტიტუტის დირექტორს, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილ ელჩს ნატოში კურტ ვოკერს და ვაშინგტონის ანალიტიკური წრეების წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის მთავარი თემა რუსეთთან ურთიერთობა, უსაფრთხოების საკითხები, რეგიონში არსებული ვითარება და ნატოს საქართველოს ურთიერთობები იყო. განსაკუთრებული ყურადღება დაერთმო უსაფრთხოების საკითხებს, ჩვენს რეგიონში არსებულ ვითარებას და იმ პერსპექტივებს, რაც აქვს საქართველოს და იმ როლს, რასაც საქართველო ასრულებს რეგიონში და იმ როლს, რასაც საქართველო თამაშობს ტრანსკონტინენტური თანამშრომლობის განვითარებისათვის. პრეზიდენტის სიტყვით გამოვიდა ევროატლანტიკურ საბჭოში და ერისთვის თავისუფლების მნიშვნელობაზე მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებსა და სავაჭრო ურთიერთობებზეც ისაუბრა. მას შემდეგ კი, რაც საქართველომ მიაღწია დამოუკიდებლობას, ჩვენი მიზანია თავისუფლება. საქართველოსთვის ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ჩვენს წინაშეა საპარლამენტო არჩევნები, რეგიონში მზარდი საფრთხეები და რთული ვითარება. ვარც თუ არა მზად თვალი გაუსწოროთ რეალობას, რომ ნატოსა და მისი სახელმწიფოების უსაფრთხოება ვერ იქნება მიღწეული სხვა სახელმწიფოთა უსაფრთხოების გარეშე, ისეთების, როგორიცაა საქართველო და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნები. ევროატლანტიკურ საბჭოში სიტყვით გამოსვლის შემდეგ იყო კიდევ ერთი მიმართვა, ამჯერად ვაშინგტონში უნივერსიტეტის სტუდენტებთან, აკადემიური წრეების წარმომადგენლებსა და ექსპერტებთან. პრეზიდენტმა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასა და ქვეყანაში რეფერენდუმის ჩატარების 25 წლის თავზე გაამახვილა ყურადღება. ეს იყო გადაწყვეტილება, რომლის მიღებასაც ხელი შეუწყო საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდიამ, რომლის დაბადების დღეც ასევე დღესაა. სწორედ ამ არჩევანმა განსაზღვრა ქვეყნის დამოუკიდებლობა, რომელიც უნდა გაიზარდოს და გადაიზარდოს თავისუფლებაში, და არის განსხვავება დამოუკიდებლობასა და თავისუფლებას შორის. გიორგი მარგოლაშვილის ვიზიტი ამერიკაში და ბირთვული უსაფრთხოების სამიტი ორდღიანია და ის ერთობლივი კომუნიკეს მიღებით დასრულდება.